პოლიციის დღეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ სიმბოლური ჯილდო გადასცა სოსო ალავიძეს. სოსო ალავიძე, ხო გახსოვთ რომელია სოსო ალავიძე? არ გახსოვთ, ხო? როგორ არ გახსოვთ სოსო ალავიძე? რანაირად შეიძლება არ გახსოვდეთ, კაცო? თბილისის პოლიციის ყოფილი უფროსიო. სოსო ალავიძე რანაირად გავახსენე ხოლმე ამ ხალხს? აი სოსო ალავიძე, იცი როდის? აი როდის იყო იცი თბილისის პოლიციის ყოფილი უფროსი სოსო ალავიძე? აი ყველაზე დედა დრო რო იყო აი მას. ხედავ რა უცებ გაიხსენეთ ის დრო.